ყველა! რანაირად იძინებს აი ეგრე, ან არა სივა ამ შობელ ძაღლს რანაირად არის გაკვეთებული. ე, კოლა! გაიღვიძე კაცო. მიჭერ ისევა ბიჭო. გიჭერ არა ისა. რაც აი გეხარ ბიჭო, რაც აი გეხარ, ჰა? მთელი ჩემი ბალღობა შენ დამინგრიე იცოდე. სულ მინდოდა თოვლის პაპის ნახვა, აი ეგ იყო ჩემი ოცნება. აი ეგრე რომ ბალღობაში დემენახე არა, კრიმინალი გავხდებოდი, ხო გავბოროტდებოდი კაცო, ადე, ადე და გაგვიანდა. სად მაგვიანდება ნეტა კიდე შენა რა? ე, შენა ბიჭო მართლა აბუეტი ხო არა ხარ, ჰა? რა გითხრა გუშინა მოსამართლემ? ბიჭო! ო! 10:30-დანაო თელავში უნდა იყო ნაძვის ხესთანაო, ბალღებსაო ლექსები წაუკითხო და კანფეტები მისცეო 8 საათამდეო ბიჭო. მერე? მაგიდე და რომელი საათია? დახედე აბა ბიჭო საათი. 10 დაიწყო, კოლა, 10 დაიწყო. რო დააგვიანო, იცოდე, დაგიჭერ, ეგრე მაგ დავალებული. ადე ჰა! მე ბიჭო დამანებე თავი შენი ჭირიმე რა, ჩემი იღბალი რა ვთქვი რა. რას აი გეხარ ბიჭო, თოვლის პაპა კი არა, მგლი როლი უნდა მეეცა ჩემთვინა, ა? რათ არა? კოლაო. ადე ეხლა მიდი ხელპირი დაიბანე და შამო მერე შიგნითა. მარო ჩაის გაგიკეთებს, აი ეგრე არ დაენახო ბალღებსა იცოდე. მაიცა. რა იყო? შერეული ხორცია. კი. ხორის აქონელი. კატლეტს წვამენ შიგნითა. ო რა მართალი ვარ რა. თოვლის პაპა კი არა, მართლა მგელი ხარ რა. ყნოსვაც რო კარგი გაქვს. ადე რა, შამო წამო. აი ხო რა იყო ბიჭო. არ დაიტოვე ბიჭო? დაიცა შევწვევ კიდე ახალს. მე აღარ მინდა და ეგ შენ და ერთი რა თუ გინდა თანი მოაჯბატონ შაუწვი. ამ დილა ადრიანა კატლეტი არ გამიგონია. ხო, მაგრამ დედი, კრუასანზე და ყავაზე ხარ გაზრდილი. დაამცინის ეს ბოგანო ესა. ჩემი დიდი ბებია მაყარშვილის ქალი იყო. ხო. ეხლა იჩხუბეთ ეხლა მაგაზე რა. ან ეს მიხო სად არის კაცო შუადღე წამოვიდა უკვე. არ იცი ეხლა მაგის ხასიათი. საახალწლო სუფრასთან რო დაჯდება, 7 რიცხვამდე არ ადგება იქა და გამოძინება უნდა ბიჭსა. მიდი, მიდი გააღვიძებ. მერე რამე იქნება მოსატანი ან მისახმარებელი და მე და ეთერა რო წავალთ, უნდა მაგინოი, ხო ვიცი არა? ნო, კარგი. მიხო! მიხო! მიხო დაირიწყეთ ჯერა. მე როგორ მომწონს რომ ცოლ-ქმარი ესე უგებთ უსიტყვოთ ერთმანეთსა. ეგე ის არის ნამდვილი სიყვარული, ეგე? მე ნეტა შენ შეცოლებს მიხედო რა, ერთი მარშრუტკა გაივსება იმდენია და არც ერთი არ გამოგადგა. მოდი ჰა, მოდი. ბიჭო. ო, გაიყვანა გრინჩი. ო, იგე მოვიყვანე, ხო, მარხილი გაიყუჭებია კაცო და გარეთ იყინებოდა. მაროდეით. მაიტა რა, საჭმელი ვაჭამოთ და ცხელი ჩაი დავალევინოთ, თორე. ნაძვის ხესთან უნდა წავიდეს მერე ბალღები ელოდებიან, ო, თორე ისევ რო დააგვიანოი, უნდა დავიჭირო და მეცოდება ნახე რა. ისე მდივაში გეძინა შეუბედურო, მოდი, მოდი კოლა. უბედურო რა, ვერ გავიგე, ძალიანაც მომწონს ნივაში ძილი. მოდი, ეგ ცხელ ჩაის დაგალევინებ ეხლა უცებ გასწყდები. ო, მაგარია. ერთ ბაშათ არ დაილიო, არ გაისკდე. რაც უნდა გასკდეს, ჯო? რაც უნდა გასკდე და ცივ შტოფებ რომ დუღარე იასხამენ. არ ასკდება ხოლმე, არა გაქვს ნანახი? შენი დაცინვა გამაკლია რა. ჯერ ისედაც ნერვები მაქვს მოშლილი. მარო. კაი კატლეტის სუნი იდგა გარედანა და ხო არ დარჩა ერთიც არ. იგე სულ თეთომ შეჭამა და შენ გიწვამ ახალს. თუ ყიყლიყო გირჩევნია? ყიყლიყო თუა კატლეტის დედა არ მატირე. მაგრამ მე შინია კაცო ყიყლიყოსი, რამდენი მაგის შეწვა და იწყე იმდენი უბედურება მოხდა და. ნუ გეშინია, ნუ ეხლა აღარ მოხდებო უკვე. მაროდი, მაიტა მალე რა, თორე რო დააგვიანდეს, უნდა დავიჭირო და ნახე რა ცოდოა. შენ რა კიდე საქმე კაცო, რა? ვა, ნინა ძალო, როგორ ახარ? ვაიმე, აბა ერთი კარგად დაგინახო, ეთო შენა ხარ, გოგო. ვეღარ გიცანი როგორ გასუქებულ ხარ. ვაიმე, ვერც მე ვერ გიცანი როგორ კარალიოკის ჩირივით ჩამომხმარხარ რა ჩვენგან წახვედი. ეს რა არის? ნამცხრებიაა? ჩემმა დედამთილმა გამოაცხო და ჩემებთან მიმაქვს. კარგია, კარგია. არ მოაკლო კალორიები ბიძას შენს, არ დაგისუსტდეს. ხო, ყოფილიყავი შენცა და არ მოგაკლდებოდა. კაცი უნდა იყოს ნორმალური, თორე ნამცხრებს მეც კი ვაცხობ. და სადა გდია? მოგენატრა, ბიჭი? მომენატრა არა, ისა კიდე. ფული აქ დასარიცხი და უთხარი რომ დამირიცხოს. თორე ხუთი სახის წყევლას დაურიცხავ პირად ანგარიშზე. ხო, დაგირეკავს და უპასუხე ახლა. პრინციპში როგორ არ უპასუხებ, აბა ფული თუ აქ მოსაცემი. მე ეთო, მოდი რა, არ გვინდა ეხლა ესეთი ლაპარაკები საახალწლოდა. ხო და შენა რას გეტყვი, იცი? სახე გაასწორე და ისე მელაპარაკე ეგ რაღაცეები. შენც ბედნიერი წელი. გილოცავ, აბა დამტექს, გილოცავ, ნინო ძავო. კარგად იყავი, აბა. გენაცვალე. ერთი უყურე როგორ იყურება ყიყლიყოებისკენ ეს უბედური ეს არა. მარო ბალღობაში სეტერი რო გვქონდა აი ეგრე არ უყურებდა ხოლმე ეთერ აი ქათამ რო ეპუტავდა. ვიყურები არა, ისე ვიყურები იქითა თორე რა. მარო დეიდ. მაიტა რა გეხვეწები დააჩქარე წასასვლელები ვართ. ხო, მარო მიდი რა ცოტა ჩქარი გავაკეთე რა. აი ვიღებ უკვე კაცო. დაიცა? ჩუმად. რა ხდება კაცო? ხო, უფროსო. გამოდივართ ეხლავე, ო, კარგი. ადე კოლა, ადე თორე ორივეს და გვიჭერენ, წამო კაცო. მე რა ყიყლიყო კაცო? ყიყლიყო არა ყიყლიყო. დამირეკა ეხლა უფროსმა, მაგასო ციხეში ჩავალპობო და შენც მიგაყოლებ ზედაო. ბალღები მიცულან და ღანავიან გაიგე და თოვლის პაპას ელოდებიან ადე დროზე რა, წამო, ჰა, მოდი. კარგი ხო, კარგი ხო. ნუ აი შეუბედურო შენა რა, შეუბედურო. მოკვდი მაგის ცოდვით, ბიჭო. ნეტა საღამოზე რომელზე გამოუშვებენ რომ ცხელ-ცხელები დავახვედრო. ახალი წელი დგება გოგო ამაღამა და ყიყლიყოები უნდა სწვა, მოგკლავს შენი ქმარი. ახალი წელი დგება, გოგო. სულ დამავიწყდა. თედო, ყადექი შვილო, ჩვენცა გასამზადებლები ვართ, ჩვენ სახლში უნდა წავიდეთ. მისალაგებელი იქნება იქა, ფეჩიც ხო უნდა დავანთოთ. კადექი გაიძერი შვილო, ადექი. დაიცა დამაცა რა. როგორ ახარ? გენაცვალო ზბებო, რა მოგვიტანე შვილო? ციომ ნამცხვარი გამოგიგზავნათ აგე.ციომ? ხო. კი, მაგრამ ციომ რა იცის ნამცხვრის წყობა? კარგი ბებო რა. ესე მარგარინის სურათა ყავს. შაქარიც ალბათ ჭორის დონეზე ექნება გაკეთებული. ხო. კარგი, ქალო, რას გადაეკიდე იმ ქალს მართლა და მართლა რა? ჭირი მაგასა, ჭირია. მაიტ აბა მე გამასინჯე ერთი ვარგა. პატარა ნაჭერი ამამიღე. ხო, ისე შენმა ბოლო ცოლმა მოგიკითხა. ფული აქ მოსატანი და დამირეკოსო. ხო, ვიცი, ხო, ეგ ხო არ მამასვენებს რა, შამჭამს ხოლმე. აბა გავსინჯო. რა არის გოგო, შენ დამაასკერა ციოს აბრალებ? აი, მე არ ვარგა. არა, წავედი მე ფული მაქვს მისაცემი მოვალ. დაჯექი ეხლა მანდა. მაგასა ფული კი არ ეჩქარება, აი შენი ნახვა უნდა. ვნახავს მერე ან ჩემ ფეხებს რა. წავედი მე და მოვალ. დროზე მოდი შვილო, დროზე უნდა წავიდეთ. ატროვდა მოზვერი. შეყვარებულია ბიჭი. შეყვარებული არა ისა, ატეხილია. ჰა ეხლა. დიდი ხანი უნდა მიყურო ეგრე ნაცემი ძაღლივითა. გადადი საქმეზე, კაცო. რომელზე? აი მე ნერვებს ნუ მიშლი ეხლა თედო. ნინო, მაიტა გეხვეწები გულახდილად მითხრა. შენ ეხლა მხოლოდ ფულისთვის შამხვდი თუ? მხოლოდ ფულის გამო. აი. მაშ უტყუნის? აი, შეგეწერა, იფ. შევადგინოთ მაშინ გრაფიკი. მე გრაფიკი არა ისა კიდე. როდის დაფარავ სრულად ვალსა? როდისა? სიყვარულით რო გადავიხადო? სიყვარულით ბანკის განვადებები გადაიხადე. მე კიდე სრულად ამჭირდება თანხა და თანაც მალე. ეგრე როგორ შევცდი შენში. მე კიდე მეგონა რომ მართლა გიყვარდი. მეც როგორ შევცდი? მე მეგონა ცოლს გვერდით დაუდგებოდი და შენ კიდე დედიკოზე ბიჭუნა ყოფილხარ, თეოდორე. ისა და დედინაცვალი და მამა შენი როგორ არიან გენაცვალე? ამჯერად რომელი გაინტერესებთ უფრო? რო გითხრა ფირუზა მეთქი დამიჯერეებ? ვაიმე, ნერვებს ნუ მიშლი ეხლა იცოდე. როდის დაფარავ სრულად ვალსა მეთქი. კარგი, ხო, კარგი, ეგე პროსტო გია ველოდები მამიტანს და გადავიხდი. განჯელებ წამოუღე ლილოში მატყლი და მოსაცემი აქვთ ფული. როგორც მამიტანს ეგრევე მოგცემ. მთლიანად? მთლიანად ხო, აბა მაინც სად გეტილაო აქ? რა ვიცი აბა. მიდი მაშინ აბა ის ნამცხვარი მოატან აქ ადრე რო ვჭამდით ხოლმე. მზიაო! მზიაო! კიდე აცხობთ იმედოქს გოგო! მე ადექი და ისე უთხარ რა გაყვირებს აქა კაცო. ხო, კარგი, ხო, კარგი. აჰა. იცა? ჩაიგდო. აი, ბედოვლათი ბიძა შენი, აბა, გოგომ უნდა აჯობოს. მაგას ხო იცი რომ დენისა ეშინია. ტელევიზორთან რო არ მიდიოდა ხოლმე, დენი გადააქო. მაიმუნი კაცი არის ეგ. დედა, აი მებს ვალაგებ და დავამატო კიდე. ეხლა იმდენსაც ნუ წაიღებთ რომ გადასაყრელი გაგიხდეთ. კარგი, ეხლა ნუ წუწუნებ შვილო. ხო იცი რომ მამა შენსაც უყვარდა შენი ნახელავი და სახლში რომ მივიდეთ გეეხარდება. არა კაცო, ეხლა მე კი არ მენანება. ხო, მაგრად ერთობა რა, პაპა ჩემი იქა. კაცო, ეს მამა ჩემი რატო არ გამოდის? მერე მეტყვის რომ არ ჩამოდიხარო, არ ამნახულობ. აქა ვარ, არ გამოდის რა. შედი მერე და გააღვიძე. მე წეღანა ვცადე და ჩუსტი მესროლა. ოღონდ შვილო გადაამოწმე, უთხარი რომ შენა ხარ. იქნება შენ არ გაგიმეტოს, მიდი. ხო, თორე მიხოს გაღვიძება ძალიან სახიფათო არის. მამი, არ მესროლო, ეთ უნა ვარ. ა? ხო? მგონი მშვიდობა არ ესროლა. ხო, იქნება და ძინავს. მიდი აბა შეიხედე, გადაამოწმე ერთი რა ხდება. ხო. მე რამდენი ვიცინე დღესა და რაღაცა არ მეწყინოს ა. ამას რო დაუჯერებს კაცი. მე ის კიდე სად დაიკარგა სადა. თეოდორე რას ამბობ? რა დროს ნინოა და წარსული. ეხლა უნდა იფიქრო შვილო მომავალზე, ახალ ცხოვრებაზე, ახალი იმედებით უნდა შევხვდეთ ახალ წელსა. დროზე მოდი. თორე არ მომიყვანო მან შეგარცხვენ ხალხთან იცოდე. დროზე მოდი, გელოდები, ხო? ხო, დედი, მოვალ ცოტა ხანში, დამაცა რა. მოვასწრებთ ყველაფერ, ნუ გეშინია, მოვასწრებთ. კარგი, ეხლა უკვე შავაღონე რა. გითხარი მოვალ მეთქი ვა. მაიმუნი ესა. წაიღო ტვინი რა. ხო, რას ვამბობდი? არაფერსაც არ ამბობდი. ფულს ველოდებით პროსტაგია როდის მოიტანს და დიდი ხანი უნდა ველოდოთ? მაიტანს მეთქი გოგო, ხო ხედა მეც ველოდები. დაიცა ერთი დაურეკო რა. მიდი აბა. უზარ-ბუზიო. ეგრეც ვიცოდი რა, პროსტაგიას ნდობა შეიძლებაა. შარშან მამაჩემს 100 ლარი ესეცხა და ჯერაც არ დაუბრუნებია. აღდგომაზე რო გამაართვა? ხო. არა, გენაცვალებ, ჩემი თვალითა ვნახე რომ ნაირაი გამაატანა, იქ ვიყავ მეცა. რაო? მართლა? იქ ვიყავ მეთქი გოგო, მაგრამ დაანებე თავი რა, მესამედ ხო არ უნდა გაუშვა კიდე ციხეში ეგ უბედური ქალი ეგა რა. მე უბედური, აი ეხლა გახდება სახლში რომ მივალ. აი შენ ერთი ვერ გავიგე. აქ ეხლა გასართობად მიზიხარ თუ რა ხდება? მართლა ფულს ელოდები თუ არა ეხლა გამაგებინე კაცო. გოგო, ველოდები მეთქი, მაგრამ მაიტა რა, კარგი რაღაცა გითხრა ეხლა. აბა მამისმენ. ხო. მაიტა ეხლა რა ძალა გადგია რომ ეხლა ფირუზათან და ნაირათან არ შეხვდი ახალ წელს და მაგათ ჯუჯღუნს არ უსმი. წამოდი ჩვენთან, დაუტკბი ეთერასა, ისიც დაგიტკბება. ჩვენთან შევხვდი ახალ წელს რა. თან ჩვენ სახლში მიხოი თან კი არა. ჰა, რა სიტყვი? ჰა? მაშ ფულს უტეხავდა ფირუზას, არა? აი გაოხრებული ქალი. დაიცადე მივიდე ეხლა სახლში, მაგას ვაჩვენებ სეირსა. გოგო! შენ კიდე იცოდე, ფულს როგორც კივე მოგიტანს, ეგრევე გადმომირიცხავ, გაიგე? წავედი ეხლა მე. დაიცა ერთი წამით. და რაც გითხარ იმაზე რა ვქნა, ჩავხდები ჩვენთან? დაიცა ერთი კაცო რა. გენაცალოს მამა შენა. გუდრაჭავ. შენ აბა მითხარი ხა ხო არ გ***ებენ გოგი ტანთები? კი არა მაგათა წინა საახალწლოდ გამოუცხო კაი გინებები მაგათ დაკვივატირება. არა მამი ვისა აქვს ორი თავი? რა გამოიდა ეს ახლა მარტო გავიქნებით მე და დედა შენი სახლში. ამ ახალ წელს. ეგრე მიდის საქმე, შენი ბედულათი ეგრე იქცევა, რომ შეიძლება ეხლა მე და დედა შენმა ერთი დაანძმა დაგაწიოთ გზაში. დაიცა, ჩემი შვილი და ჩემი ძმა შეიძლება კლასელები იყვნენ. შენა შვილო, მართლა ალა უთხოვარ ახლა რა, ხუმრობის ისა იქა გოგიტანთა ვეღარ არა? აი დედა მოვა. მამ. გახსოვს ახალი წლის ღამეს ნუგა კამფეტები რო შემოყარე და ეთერა ბაბოს თავში რო გაარტყი. ხო, არ მახსოვს. დიდი ნუგები იყო შვილო. ო, აი მყელები. ისი იქნებოდა ეგ ჩემისა. დამждებით მაქვს ნასროლი აშკარად. დაიცა და დალევითაც არ დალევებ. არა კაცო, მთლად ეგრე დაბეჭავებულიც კი არა ვარ. ცოტა დავლევ ეხლა, მან როგორ იქნება? უბრალოდ არა უბრევ. ან მის ორივე მარ ხო არ მოუცხებ მაშინა. იქნები ჩემთვინა. წიქი მომჭახუნე მერეც რო არავინ არ ამყავ მართლა მაგი დედა. რატო რო დარდა აი რატო რო აი ეგ არის ცხოვრებას დი და გაგიფრინდება მემრე. მაიტა გადმოდით ა მემრე შენ და შენი ქმარი მეკვლეთა. სტუმრებს რო ველოდებით. სტუმრები რად გადმოდის, ბიჭო? არა, მამი, მე კი ძალიან მინდა, მაგრამ არ გამოვა ეგ ამბავი. დილით გადმოვალთ. დილით მეძინება შეშო ბეძავრო და გადმოთ უღინა იჯექიეთ თვითონ. მაშინ ბედობაზე. ბედობაზე კიდე რავი, ან იქნები სახლში და ან კიდე არა. ხო, სულ ეგრე ხარ შენ 30 წელია. დილამდე სვავდი, მერე ხან გურჯაანში გეძებდით, ხან დაღესტანში. მამი, გახსოვს ახალი წლის ღამეს თოვლის პაპა რო სცემე? ხურჯინი აქ გადაკიდებულიო და ქურდი მეგონაო. ქერეები რა გახსოვს შვილო, ვერ გავიგე ცოტა ნორმალური რაღაცა გაიხსენე, რა გაახურე საქმე შენა. მაშინ რომ მწარე იყო კაცო, ეხლა ტკბილად მახსენდება. შენ რა მართლა ეხლა ნუ გავხარ ბებია შენ მწარე ენებში, თორე თუ ჩაგადე ერთი და წაგცხე მერე ნახავ შენა. ვერაფერსაც ვერ წამცხებ, გათხოვილი ქალი ვარ. ო, დედი შენი არ დაიმსახურო, თორე იქნება ის შენი არაფრი გამკეთებელი ქმარიც მიგიყოლო ზედა. ოიმე, რას შემოვედი რა, ვიცოდი რომ ნერვები უნდა მოგეშალა მაინცა. არ მინდა ეხლა შენი თბილი ლაპარაკი, რაღაცა მაქვს სათქმელი და გეტყვი დაიცა კაცო. არ მაინტერესებს. უნდა გლიჯო, ნუგა შენა. რა არის, ხო? ეთო, მაინც იჩხუბეთ? ოჰ, გაგიკვირდათ ეხლა რა, აღარც გვიჩხუბია. მოიცადე რა შვილო, არ წახვიდე გელაცვალი. მომიშალა ემ წინასაახალწლოდ ნერვები, კაცო, 1000 საქმე მაქვს მე. გილოცავთ აბა დამდეგს და ბედობასა გნახავთ. იმე, აი, წინასაახალწლოდ აი ეგრე უნდა მოუშალოს ნერვები ბალხსა, ვირი ეგ, ვირი ეგ. მიდი დაუძახე აქა, მიდი. მიდი და შენ დაუძახე ჩუსტი მინდა კიდე? ნეტა რამდენი ფეხი აქვს ამ შენ ქმარსა, რომ აღარ განელია ეს ჩუსტები, ჰა? შენ კიდევა სადა ხარ შვილო ამდენი ხანი, ა? დაგვაგვია და ხო უნდა წავიდეთ დროზე. რა გინდა ქალო, მზად ხო ხარ? მოვკიდოთ აი კალათა ხელი და წავიდეთ. ეგე მე ჩაცმული ვარ, დახურული ვარ. მე არა ვარ ჩაცმული, მიდი აბა. მოკიდე ხელი ეხლა იმასა, კალათასა. რა არის, ვერ გავიგე, კაცო, მარტოს ამტოვებთ ეხლა აქ, ა? უიმე რას ამბობ, ტყეში გტოვებ. აი შენ ქმართანა გტოვებ. წამოდი შვილო, იქა მაქვს ტანსაცმელი. მიდი აბა შავხედე ერთი, იქნება რა ხასიათზეა. ხო. გავალდე ეს. მე კიდე გეცე შენ ახლა. გილოცავთ ახალ წელს, გაკვოცეთ. მიხო, ყველა წავიდა და შემოვიდე? ჩამ. წავიდნენ. ხო. ყველა წავიდა. ო. რაღაცნაირად სევდა მამაწვა. მოგაწვა. ე. ხო. მე რომ ვიყურებ მათ შუითა შეშობეცალო მოვიდა ახალი წელი, ვიდი გაშალეს უფრო. და რაღა გაყვირებს კაცო, ყველაფერი მზად არის, გაშლა უნდა მარტო. გაშლა უნდა მარტო? ხო. ხო და მიდი მე მერე კაცო, მეც მოგეხმარები, გავშალოთ ერთი მეორე მესამე, ეგ შუაში სანთელი ჩავდგათ მშვიდათა, წყნარათა, რომანტიულათა, გემრიელათა, რავი. კი არა, მჯერა მაგაი რომ მეუბნები. კარგი, მაშინა და მსუბუქ ვახშამ გავაწყობ. ხო, მსუბუქი გავაწყობ. მაგრამ ხორცი უნდა იყოს, ლეში ბლომათა ეხლა, მსუბუქათა, მაგრამ უნდა იყოს, ხო იცი? მიდი, მეც მოგეხმარები. მიხო. პირველად ხდება, რომ 31 დეკემბერს დილიდან გადამცვრალი არა ხარ და ღორის ბარგალი არ გიჭირავს ხელში. ჯერ ესეთი 31-ს კი არა, 31 დეკემბერს. 20. თანა კიდე ბარგალი როგორ მიხდება მაგიდე დავადირე ა. მაი. არა უშავ რა, ჩემო ფუშფუშაო. ბედობა იქნება, ძველი ახალი წელი, ახალი, რა ვიცი, ჩვენი მოგონილი არ არის ყველაფერი. თუ არა და როდი გეუბნებოდი, მოვა დრო, რომ მე და შენ დავრჩებით აქა მოხუცებულათა მეთქი. იგე მოიდა თუ არა? შენ გიგენაცვალე შენა. ჩემო ღვეზელ ფეხება. ე რა იყოს ახლა აქ, ა? შამუ! შამუ, ა რომელი ხარ? მეგლი არ გეგონათ ადრეა ჯერ, მაგრამ თქვენ კაფე. ეჭემისა, როგორ ტყვია მოგვაყარე, ჰა, ერთი რა. გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. მოდი, მოგელი, მოდი. მოდი და ნაქირავე ბინაში შეხვედრა, მაგრამ გადავახტით ჩემს ნამუს და მაინც მოვედი თქვენთან. დედა, როგორი რომანტიკული საღამო ჩაგიშალეთ, ჰა? კარგით. წავალ მე მაშინ. ნელა თავპირი არ დაიმტვრევ, შეშობაძაღ, რა მალე წახვედი. დაჯე შემო ეხლა სადა ხარ წამსვლელი შენა კაცო რა. აი აი აი. გილოცავთ ახალ წელს. ადამ სანდალივით ფერადი წელი გქონდეთ სულ ყველას. 12 საათი კი არ არის ჯერა, მაგრამ შენ რა ვერ გავიგე, ნანულამ გამოგაგდო ეტყო არა. ო, გამომაგდო აღარ მიშვებს სახლში და. ბუხრიდან უნდა ჩასულიყავი, ხო რა? ამერიკელმა თოვლის პაპებმა ეგრე იცი. ო, სადა მაგ ბუხარი, ფეჩი მაგ და ფეჩი ტრუბაში მე ვერ ვეტევი კიდე. ჟამო, ჟამო, შენ ჩემისა, ჟამო. აი სულ კი გაქვს. მოდი ყოლა. რა უნდათ ეხლა რა? ჩააკურკლეს ეხლა რომანტიკაში. რაღაცები ნა ეს. აი, მიხოს ვერ გაცვალე. ე აქეი და ეგ რაღაც ავქენი რა, ოპენ წაღლებო თქვენა რა. ჩამითუთქა ხელები. ხო, მშვიდობა გაქვს, შვილო? აბა დამდეგს გილოცავთ, ო. დილიდან დათვრა ბაკურა და სულ ყველას გვაგინა და აქ წამოვედით. ო და ვიფიქრეთ იქნება მიხო მამამ არ გვაგინოსო და მოვედით, ო. არა. გაგინო, მე რა უნდა გაგინო, თქვენ აი მამა შენ საკიდე ბედობაზე დაუბედებ კარგსა. წამაიღე სკაფი და ცხენი მოდი აქ ა. მოდი. მოდი ჩემო ქედანო დაჯი აქა. ეგ როგორ ულის მარესი. მაახუხე, მაახუხე. ეხლავე მიხოძია. ეგ არის შავიკარით რა. ხო გვაქვს ეხლა რამე ხარჯი ნორმალურად. ვაიმე! ვაიმე! ეს რა მოუხერხებელი მყავს! აიმე, აიმე, სალიანკის მაგივრათა ბენზინი შეასხა ფენში. ხო და მერე როგორც აი ქვემეხი ეგრე გაისროლა და კრაწაშვილების მარანთან დეეცა. სახლიდან კითხინე ხალხო. არა, დამწვარი არ არის, მაგრამ სულ გამურული ახლიდან არის სარემონტო. ხომ მოვასწარით? 12 ხო არ არის უკვე? არა, შამო, შაქარ დედი, შენ მაინც ვერ მოგიშორებ აქედან. ადექი გედე ეთრიე ხა ჩემი სამართლიდანა. მიდი. დედმა ეთრიეო, გითხარ შენ გასაგებად. აი ჯიგარი ხარ რა. ეგრე უნდა. მე ჩემი ქმრის სახლში შემამწვები არა ვარ და მარტო ხო არ შევხვდები ახალ წელსა. სულ აქა ხართ? მას ვიქნებით. ყველა სად არის? ეგ. შენი სანტა კლაუსი დედა ვატირე რა, ადე. დაჯე. რას უშვება ამაზე? აი დედა უტირა. აგე? უი, მოინდა ახალი წელი. მოდი, მოდი. კარგი შვილი. მოდი! მე რას მიყვირიხარ? ყრუ კი არა ვარ. მოგელიძია, გავისროლოო მაშხალა? რა დროს მაშხალებია ბიჭო ჯერ, რა დროს მაშხალები, რა მაშხალა უნდა ისროლო? სულიერი, სულიერი. სიცილი რო იქნებაო, ეგრე არ მითხარით? დაიცადე ეხლა დავიდა რა. აი, რა მithქვენა რა. რას ეშლები ბიჭო? ო, ნეტა რა უნდა ქნე? ახალ წელს გილოცავ თქვენ კარგი..